საზღვრო პოლიციამ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკი ამოიღო სამართალდამცველებმა 29 წლის მამაკაცი განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის და საქართველოში უკანონო ჩემოტანის ფაქტზე სარფში დააკავეს. პირადი ჩხრეკისას ნარკოტიკული საშუალების 10 აბი და აბის ნატეხი ამოიღეს. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების საქართველოში უკანონო ჩემოტანის ფაქტზე მიმდინარეობს. Შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის თანამშრომლებთან ერთად სარფში ერთი პირი დავაკავეთ, რომელმაც განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება თურქეთის რესპუბლიკიდან საქართველოში უკანონოდ შემოიტანა. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვისა და განსაკუთრებით დიდი ოდენობით საქართველოში უკანონოდ შემოტანის ფაქტზე მიმდინარეობს.